ბათუმის ზღვის სანაპიროზე, ახალ ბულვარში, ბათუმი ბიჩ ტაუერსი. საცხოვრებელი და საინვესტიციო კომპლექსი, რომელიც გთავაზობთ პრემიუმ კლასის აპარტამენტებს ზღვის და მთის პირდაპირი პანორამული ხედებით. Комплексы მოიცავს მრავალფეროვან ინფრასტრუქტურას. Ღია და დახურულ ავტოსადგომს. Დახვეწილი დიზაინის ლობი ბარს და რეცეფშენს. ფიტნეს დარბაზს. Დახურულ საცურაო აუზს. სპა ცენტრს. საკონფერენციო დარბაზს. სავაჭრო ცენტრს. Ресторанс და караоке барс. Გარდა ამისა, კომპანია გთავაზობთ შიდა უპროცენტო განვადებას და აპარტამენტების ევრო სტანდარტებით გარემონტებას. ბათუმი ბიჩ ტაუერსი. გონივრული ინვესტიცია შავი ზღვის სანაპიროზე.